მე რა წარმოდგენაც არ უნდა მქონდეს ამ ხელისუფლებაზე და უმრავლესობაზე. მე მივიჩნევ, რომ ჩვენი თითოული ჩვენთაგანის ვალია უკრაინა და საქართველო ერთმანეთს არ დაცილდნენ. თითოული ჩვენთაგანის ვალია ჩავიდეთ და ძიახ მიუსამძიმროთ ჩვენს უკრაინელ კოლეგებს. თითოული ჩვენთაგანის ვალია ის, რომ ეს შანსი, მეგობრებო, ხელიდან არ უნდა გაუშვათ. თუ რაიმე შეფასება ჩვენი ევროპული პროგრესი პირველ რიგში, ეს იქნება ზუსტად უკრაინის მხარდაჭერა.